მოგესალმებით, მეგობრებო, ყველას, როგორ ხართ? ხო, მე ვიტყვი და შენ უბრალოდ მითხარი რა მომიყევი რა. აი, ნახეთ მეგობრებო, რა ინფორმაციას წავაწყდი დღეს. ხო, ნუ გამოკითხვას ვაკეთებ ახლა. სხვა თბილისის ზღვასთან აშენებულა რაღაც ღვთისმშობლის სახელობის ეკლესია ადრე. დედაჩემის მოყოლით ვიყავი პატარა, სადაც მოსახლეობას მიაღებინეს მონაწილეობა, ესე იგი ჩაარიცხინეს ლარები, სახელი და გვარები დააწერინეს და ჩააყრევინეს საძირკველში. ამ შესახებ თუ იცით თქვენ რამე? არც ვიცი რომელ ადგილზეა. უნდა ვნახო ერთი ის ეკლესია როგორ ადგილზე აშენდა, იმ საბებისნაირად თუ სასაფლაოზე ააშენეს ისიც და დააშენეს და საძირკველში ჩააყრევინეს თავისი ნებით სახელი და გვარები შვილების რა ვიცი სანათესაოსი, კარგად ყოფილა ჯერ კიდევ ჩვენი საქმე რა. აბა მომიყევი, მომიყევი როგორ იყო ეგ, როგორ გახსოვს? მოიცა აბა, აი ნახეთ მეგობრებო, ეხლა რა სწובה დედაჩემი რა, ხმამაღლა, ცოტა ხმამაღლა შეგიძლია? გამოჩდები ეხლა კადრში. ეხლა მოყევი, როდის იყო დაახლოებით, რა გახსოვს? რა გააკეთეთ ამ ეკლესიაში? ქვებზე დავაწერეთ სახელი და გვარები. ხმამაღლა. ხმამაღლა დიდი. ჩავაგდეთ საძირკველში. რა, საიდან გაიგეთ, რომ ქვებზე უნდა დაგეწერეთ? გამოცხადეთ, რომ ყველამ გააკეთოთ ესეო და გავაკეთეთ ჩვენც ყველა. როგორ გამოცხადა ტელევიზიით? თბილისმა. ტელევიზიით გამოცხადდა? აი რა, არ მახსოვს როგორ გამოცხადდა, მაგრამ მოგავიგეთ ეგ ამბავი, ყველა წავიდეთ. მოდი რა, ცოტა ახლოს მოიწიე რა. აი აქეთ მოიწიე, რომ კარგად გავიგოთ. ესე იგი, მომისმინე. შენ ყვები ახლა ესეთ რაღაცას, ესეთი რაღაცა მომიყევი შენ, რომ გამოცხადდა, რომ აშენებდნენ ღვთისმშობლის ეკლესიას და იქ უნდა წასულიყო ყველა და ფულიც ჩაერიცხა? მახსოვს ლარები ჩაურიცხა, ლარები ყველა მერტი ლარი, ხო? და აახვედით იქ და ქვებზე დააწერეთ სახელი და გვარი, ჩემი სახელი და გვარი დააწერე? ოჯახის წევრების ყველას. და ჩაყარეთ იმ საძირკველში. ეს იცი რა? ყველა მივიღეთ მონაწილეობა იმ ტაძრის აშენებაში. ეს იცი რა გააკეთებიათ? ეს იცი რა გააკეთებიათ? ეს იცი რა გააკეთებინეს ხალხს? ხალხს საკუთარი ხელით გააკეთებინეს სასიკვდილო ჯადო. აბა ეხლა კიდევ კარგად მომიყევი რა. რატომ გითხრეს, რომ საძირკველში ეს სახელი და გვარები უნდა ჩაგეგდოთ? რას მოგიტანთ? არ მახსოვს არაფერი, მარტო ეგ ამბავი მახსოვს. გახსოვს, რომ დააწერე და ჩააგდეთ. ახლა შენ არ იყავი მორწმუნე და რატო გააკეთებდი მაგას შენ? რომ ხორმე მომწონდა და რა ვიცი, გავაკეთებდი. აი, მე მახსოვს, რომ შენ საერთოდ ეკლესიაში არ დადიოდი და ეს რა რამ გაგაკეთებინა? მონაწილეობა მიიღეთ ქვეყნის ერთ-ერთი ტაძრის აშენებაში. მე ჩვენ ასე გავიგეთ. ასე მესმოდა მე. თუ საიდან მოაღწია შენამდე იმ ხმამ, რომ არც ეკლესიაში დადიოდი, არც ტელევიზიით არ გაუცხადებდი? ეს საქართველოსში ერთი ხმა დადიოდა, ყველა ავიდა იქ კლებზე. ხალხო, თქვენ ვინც მისმენთ, ვინც მსვენელი ხართ ახლა რა, ესეთი რაღაც გაგიკეთებიათ? მოვიდა თქვენთანაც ესეთი ხმა? ეს დაახლოებით რომელი წელი იყო? აი რაღაც მახსოვს, 10-15 წელს. 10-15 წლის უკვე. ესე იგი მე აქ არ ვიყავ. ალბათ. ხო, მე აქ არ. არა, რაღაც არ მახსოვს, წლებიც არ მახსოვს, ხო. იმიტომ რომ თევზეც. ეს რა ადგილზეა? ეს სად? აბა თუ გახსოვს სად? ახლა გავახსენო. ახალი დაწყებული მქონდა მუშაობა იქ, სატრანსპორტო. ესე იგი მე აქ არ ვიყავი. არა. მე ვიყავი გერმანიაში და შენ ალბათ ხო და სადახვედი ეს? მე და мама ავედით, ხო იქ. სადახვედი სად? აი გორაზე მაღლა სატყვაც. ზღვასთან ახლოს. სადაც ამბობენ რომ უნდა როცა წამოვა ივერის ღვთისმშობლის იქ უნდა დაბრძანდეს. აა მიგამიგე მაგ ეკლესიაში შე. ოკეი. ესე იგი ზღვაზე, სადაც აშენებულია ივერის ღვთისმშობლის
ივერის ღვთისმშობლის ეკლესიის სახელობა, არა მე მე ვიღებ ჩემ თავში. სახელობის ეკლესია, მეგობრებო. მე დანახული მაქვს გზიდან, ეგ ეკლესია არ ყოფილა, უშველებელი ჭიშკარი აქვს, შემოღობილი გეგონება, შეტეხავენ ამ ეკლესიას და რამის უზავენ. აი ამ ეკლესიაში ხალხისთვის გავარდნილა ხმა, რომ ასულიყო ყველა ქვებზე დაეწერათ საკუთარი ოჯახის წევრების სახელი. ეს არის ნეკრომაგია, მეგობრებო. ნეკრომაგიასთან გვაქვს საკითხი, იცით რა არის ეს? ამას აკეთებინებს საქართველოს ეკლესია საკუთარ მოსახლეობას, სადაც საკუთარი ხელით იმარხავ თავს, ქვაზე აწერ შენ სახელს, შენ შვილების სახელს და აგდებ იმ საძირკველში. თქვენ ჩვენ კიდე კარგად ყოფილვართ, ანუ საქართველოს მოსახლეობა კიდევ კარგად ყოფილა ამ ნეკრომაგების და ჯადოქრების ხელში რა. თუ ვინმეს გაგიგიათ და გაგიკეთებიათ ასეთი რამ, დამიწერეთ რა მახათას მთაზე, რომ ააშენეს ის ეკლესია. მანანა, შენც იყავი, მიიღე მონაწილეობა ამაში. ანუ მახათას მთაზე? მახათას მთაზე, კი. ხო, ანუ მეთანხმება დედაჩემის მახათას მთაზეო. ხალხო, ამაში მონაწილეობა მიიღეთ? რამდენმა მიიღეთ მონაწილეობა? ძალიან გთხოვთ, გადააზიარეთ ეს ვიდეო, დაპლიუსდეს ხალხი. თქვენ აზრზე არ ახართ, რა გაგიკეთეს ამით? მიწაში ჩაგდეს ხალხო. არ შეიძლება ესეთი რაღაცა, ნეკრომაგიული მოქმედება ეკლესიის მშენებლობის საძირკველში ხართ ჩაყოლილი. დაიხსენით თქვენი თავი რა, აუცილებლად იხსენით თქვენი თავი. მოინანიეთ ქრისტეს წინაშე, მამაობებთან კი გავარდეთ. მომისმინეთ რა, ესე იგი მთლიანად სრულიად საქართველოს ეკლესია აქვს მამონას ხელში და სატანას ხელში ჩაგდებული და ფრთხილად იყავით რა. რო გეუბნებით, ჯადო აქვს მეთქი, თუ სრულიად საქართველოს მოსახლეობას გაკეთებული თქო, აი ეს ჯადო უნდა დაიმსხვრეს რა. ესეთ რაღაცას ჯადოქრებიც კი არაკეთებენ. ეკლესიაში შენი საკუთარი ხელით დააწერო ქვას, შენი შვილების, შენი სახელი და ჩააგდო საძირკველში. ხალხო, თან მით უმეტეს თუ იმ ადგილზე ოდესღაც იყო ესა სასაფლაო, წარმოიდგინეთ თქვენი ხელით გაიკეთეთ მომაკვდავი ჯადო რა. აი ცირა წერს, კი უამრავმა მიიღო მონაწილეობა, მახათაზე იყო. ეს რა, ეს სად ვიყავი აქამდე, რატო არ ვიცოდი მე და რატო არ. რომელ წლებში იყო, თუ გახსოვს, დედაჩემი გეკითხება ცირა. ხო, ალბათ მე აქ არ ვიყავით, რომ მე ეგეთი რაღაც არ მახსოვს, რა ეგეთი რაღაცა მომხდარიყოს. მე ყოფილიყავი, ვერ შემიხდებოდი რა იყო ეგა. არა, შანსი არ არის, მიხვდებოდი, კაცო, არ შეიძლება ეგეთი რაღაცეები. ინტუიცია მაინც მეტყოდა, რომ რაღაცა არასწორი ხდება. რამდენმა მიიღეთ ხალხო მონაწილეობა, გადავირია? თელმა საქართველომ, აი თელმა საქართველომ, თელი საქართველოს სახელი და გვარები იქ ჩაყოლებულია იმ საძირკველში? ისაც მოუწოდა ფეხი მანქანა, თუ ისაც ყველა ბევრი გიგი. ეს საპატრიარქოს არანაირ მშენებლობაში არ ვიღებ მონაწილეობას, არ ვიცნობ საპატრიარქოს გახრწნილ მღვდლებს. ანიანი ამბობს, რა ვიცი მე, ვინც ვიცი, რომ მიიღო მონაწილეობა, მილიონერები არიან და რა გითხრა. გამარჯობა ანა. მილიონერები, მე მილიონრობა, მილიონრობა გადაარჩენს ადამიანის სულს. მილიონერები არიან ალბათ ისინი, ვინც ხალხი დაასიაფანდა და იმის ხარჯზე ეკლესია აგო. მოინანიოს უნდა ეს საქართველოს საპატრიარქომ აუცილებლად ხალხის წინაშე და იხსნას ხალხი ამ ნეკრომაგიისაგან, ყველას სახელი და გვარი, ვინც ჩაყოლებულია, ვისიც ჩაყოლებულია იმ საძირკველში, სასიკვდილო მაგია აქვს. თვითონ კმაყოფილები არიანო. რა თქმა უნდა, თვითონ კმაყოფილები არიან, ამხელა მუცლები დაადგა ზედა, აღარ იციან რამდენი ჭამონ და რამდენი სვან და როგორ იმსახურონ ხალხი და რითი იმსახურონ ხალხი. ხალხო, მე სომცირი 10 წლის წინ მაინც თითქმის ყველამ. სომცირი. საკუთარი ხელებით გაგაკეთებინეს ნეკრომაგია თქვენი შვილებისთვის და თქვენი
საკუთარის პიროვნებებისთვის და ოჯახის წევრებისთვის. თქვენ ეს, თქვენ აი აი ნებისმიერ მაგს კითხეთ რა, ნებისმიერ ჯადოქარს კითხეთ, ნებისმიერ ჩხიბავს კითხეთ ამ საკითხში რა გავაკეთეთ ხო და რასაც გეტყვით მე ნახავთ რა. მე მეც აღარ ვილაპარაკებ. ეხლა დაგემშვიდობებით მე მაგ საკითხით რა. გადაუზიარეთ ეს ვიდეო ყველას. ყველას გადაუზ ყველა ნახოს, ვინც მონაწილეობა მიიღოს, ვინც მონაწილეობა ამ საკითხში მიიღო და საკუთარი ხელით ქვას სახელდაგვარი დააწერა თავისი თუ თავისი შვილების თუ ვისიც კიდე ნათესავების, ნებისმიერ უნდა ადგეს და ეს გამოისყიდოს ისევ. მიდით, არ ვიცი, ყველასთან მიდით და გამოიკითხეთ როგორ. აუცილებლად გამოისყიდეთ ეს. თქვენ ხართ მიწაში ჩადებული. თქვენი საკუთარი ნებით. ადრე ეკლესიის ტერიტორიაზე ასაფლავებდნენ ხალხს, რაიონებში ყველა ძველ სასაფლაოს ტერიტორიაზე არის ეკლესიები. ხო და სასაფლაო არის იქ, ყველა ეკლესიის ტერიტორიაზე სასაფლაოდ ითვლება და ხალხო სასაფლაოში რომ თქვენი სახელი და გვარი დამარხონ, ძალიან კარგად იცი, ახლა გავრცელებული არის უკვე ყველგან, რომ სასაფლაოზე მარხავენ თუ რაღაცა მჩხიბაობას აკეთებენ და რამდენი სურათი ნახეს და რამდენი სახელი და გვარი ნახეს და აუცილებლად გამოისყიდეთ თქვენი. არ ვიცი, რანაირად უნდა გამოისყიდოთ. ერთადერთი მე ვიცი, რომ აკაკირო იყო ის, რა ქვია მაგას, მეტეხზე, მეტეხის ეგხსნი და მაგჯადოებს და ხალხო რაღაცა გააკეთეთ, მიტოკდით, მოტოკდით, გაიგეთ როგორ უნდა მოიხსნათ ეს ჯადო. საკუთარი ხელით გაკეთებული ჯადო გაქვთ, იცოდეთ რა, ვინც ამაში მონაწილეობა მიიღეთ. გააზიარეთ ეს ვიდეო, გაიგონ ყველამ. ყველა უნდა იხსნას თავი სასიკვდილო ჯადოსგან. გეუბნებით რა, თუ არ გაიგებთ, ეს თქვენი ნება არის. ეხლა დაგემშვიდობებით მე და გაოგნებული ვარ ეები მესმის ამ ბოლო დროს რა.